მამუკა ხაზარაძეზე, ხო? აი რომ მე მახსენდება, ეხა TBC ბანკი, TBC კი არა, ეს TV პირველის აი იმ ცნობილი საჩივრის უკან ჩვენ რო გვიჩივიან და ჩვენ ესე იგი ლიცენზიის ჩამორთმევას რო ითხოვენ ტელეკომპანიას სეზონს, მაგის უკანაც მამუკა ხაზარაძეს ვხედავ მე სიმართლე რო გითხრა, იმიტომ რომ მამუკა ხაზარაძე არის სწორედ ერთ-ერთი მსხვილი დამფინანსებელი, შეიძლება მფლობელი TV პირველის. აი როგორც თქვენზე მოახდინა მამუკა ხაზარაძემ გამარჯვება კვირიკაშვილის ხელით, ასავალ-დასავალი დაამარცხა. მოუგო, კი. აი ეხლა ჩვენზეც მე დარწმუნებული ვარ, ხელისუფლებაში ვიღაცა არის ჩაბუდებული, რომელიც ცდილობს, რომ მამუკა ხაზარაძის ხელით ასევე ჩვენ დაგვამარცხოს. იდენტური სიტუაცია ადრე იყო ასავალ-დასავალის წინააღმდეგ, ეხლა ჩვენს წინააღმდეგ. მაგრამ არ გამოგივათ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ იმდენად დიდი მაყურებლის აუდიტორია გვაქვს, ეს ყველაფერი ძალიან ცუდად შემოუტრიალდება, ვინც თუ ამის გაკეთებას აპირებს. განსაკუთრებით მე ამას, აი ჩვენ რო ვლაპარაკობთ deep state. ქართული deep state არის დასამარცხებელი პირველ რიჩი. რა თქმა უნდა, კი ბატონო. დღეს საქართველოში, აი ჩვენ ამერიკული deep state-ზე კი არ უნდა ვილაპარაკოთ. Deep state-ი რა არის? ფარული დასი, ხო? ფარული დასი არის თვითონ ხელისუფლებაში. და დავინახეთ რამდენი მაღალჩინოსანი დაიჭირეს. და ხელისუფლებაში ჩაბუდებული deep state-ი ებრძვის დღეს ქვეყანასაც, ბიძინა ივანიშვილსაც და მათ შორის ჩვენ. თორე ეხლა ორჯერ გაგვაფრთხილეს, დაგვაჯარიმეს, კაციშვილი მომჩივანი არ იყო. საიდან წამოვიდა ეს ყველაფერი? პირველ რიგში ამოსაძირკვი არის ამერიკულ deep state-ზე ლაპარაკს თავი დაანებეთ და ქართული deep state-ს მიხედეთ, რომელიც ჩაბუდებულია ხელისუფლებაში. აი ეს არის დასამარცხებელი. დავინახეთ აგერ რომ რამდენი კაციც, ესე იგი, მას ქნა, რა ქვია, წავიდა ყველა ეგერ ეს შაიშმელაშვილი რო არის, იქ რა განცხადებებს აკეთებს, უშიშროების სამსახურის ხელმძღვანელები, ძალოვნები. და ეს ეხა ჩვენ რა გარანტია გვაქვს იმისი, რომ ვიღაცა არ გვებრძვის ჩვენ? მით უმეტეს მომჩივანი რო არა გვყავს კომუნიკაციის კომისია არის სტრუქტურა, რომელიც დაკავშირებულია ხელისუფლებასთან და კაცი მომჩივანი არის და გვებრძვა. რა უნდა ვიფიქროთ? ვიფიქროთ ის, რომ აქ თან ჩვენ ხელისუფლების ნამდვილად არა ვართ არც მტერი, არა ვართ არც ნაცარხი, ნაცარხებს აქვს მწვანე შუქი. TV პირველი უნდა დაიხუროს წესით, იმიტომ რომ მოწოდებებია სახელმწიფო გადატრიალებებისაკენ და ჩვენ გვებრძვიან ხალხო. ჩვენ.